NBC Universal-დან არის ჩამოსული პროდიუსერი და უნდა რომ იყიდოს კაცების შოუს ფილმი. ვა, NBC-დან კომპიუტერში წყალი როგორ ჩავიდა გამაგები. ხო ამბობ დიტო ვარდ რა. ეგ ფილმი ვახომ ჩამიწერე ფლეშკაზე. თუ არა ეგ ფლეშკა ხო ნოდა რას ვათქო. ნოდა და ვინ არის? აი ეგ არ მახსოვს. ვინ გადაცემის წინ ეწევით და ისე გადავდო. ვერმისანი? თქვენს გიორგისთან ერთად მუშაობ ტელევიზიაში? უუ! გუშინ შენ არის ყავი მაისტრი რომ გაიხარ, მე ტელეგრამი გშიშველიც ეკვა. ო კაკაბ შენი. აი კაკაბ ვის არ მოსულია.